ეთერშია ქრონიკა 8 საათზე. ხატია ქვათაძესთან ერთად. საღამო მშვიდობისა, უყურებთ ქრონიკას 8 საათზე, ვაჯამებთ საინფორმაციო დღეს. ბატიმარი ციხეში დაბრუნდა. ასაფ შეფარდებული, საკმაოდ მოგრძელებული საშიელი და მან უნდა მოიხადოს მონა ამისათვის. ნაციონალური მოძრაობა ისევ სააკაშვილის ჯანმრთელობით სპეკულირებს. ადეკვატური ჟურნალობა და საუბარი ამ სისტემის პარტიებში არის სრულიად შეუძლებელი. Ორი დამოუკიდებელი უწყება სახელმწიფო ინსპექტორის სამსახურის ბაზაზე. ოპოზიცია პრეზიდენტის ვეტოსელის. ცვლილებები საერთო სასამართლოების შესახებ კანონში. ოპოზიციის რა ინიციატივები აისახა დოკუმენტში. 62 დადასტურებული შემთხვევა. ომიკრონის გავრცელების ტემპი იზრდება. რა არის გამოსავალი? მიყვარდეს ერთმანეთი. საახალწლო გალა კონცერტი ხვალ რესპუბლიკის მოედანზე შედგება. ქრონიკის ავტოგრაფი. და 11 დეკემბერს 20 საათზე იმედზე. სააკაშვილის დაბრუნება რუსთავში ნინო არგლიანი ემზადება პირდაპირ ეთერისთვის. ნაციონალების მორიგი გეგმა სოფობერიძე რამდენიმე წუთში ჩაგვერთვება და ლევან ფოჩხუა სახელმწიფო ინსპექტორის სამსახურთან დაკავშირებული კანონპროექტის შესახებ. მიხელ სააკაშვილის მკურნალობა დასრულებულია. პაციენტი გაწერეს და სასჯელ აღსრულების დაწესებულებაში დააბრუნეს. მანგორის სამხედრო ჰოსპიტალში თვეზე მეტი გაატარა. პატიმარი აქ 20 ნოემბერს გადაიყვანეს. მანამდე გლდანში ციხის საავადმყოფოში იმყოფებოდა. რუსთავის სასჯელ აღსრულების დაწესებულება კი მისი როგორც დაკავებულის პირველი გაჩერება იყო 1 ოქტომბერს ქვეყანაში არალეგალურად შემოღწევიდან 8 ნოემბრამდე. პატიმარი საპატიმროში კანონის დაცვით დაბრუნდეს, თუმცა ნაციონალები ამას ყაჩაღობას გატაცებას უწოდებენ და წამებულ ლიდერზე საუბრობენ. ისევ აქტუალურია სპეკულირება ყოფილი პრეზიდენტის ჯანმრთელობის მდგომარეობით. ნინო არგლიანი გვერდება. ხატია, გორის სამხედრო ჰოსპიტლის შემდეგ მიხელ სააკაშვილის მნახველები ისევ რუსთავის მ-12 დაწესებულებაში ყავს. სწორედ რუსთავიდან გამოიტანეს დღეს მისმა ადვოკატებმა და თანაგუნდელებმა ინფორმაცია, რომ სააკაშვილის ჯანმრთელობა კვლავ მძიმეა, მას უჭირს გადაადგილება და უჭირს კომუნიკაციაც. თუმცა მიხელ სააკაშვილმა დღეს შეხვედრაზე თავად დაიბარა იურისტი გიორგი მშვენიერაძე, რომელიც მოგვიანებით გაირკვა, რომ სააკაშვილის საქმის სამართლებრივ ნაწილში, როგორც იურისტი ისე ჩაერთვება. მიხელ სააკაშვილთან დაკავშირებით დღეს ბევრი პოლიტიკური განცხადება მოისმინეთ. ნაციონალური მოძრაობა ამბობს, რომ მიხელ სააკაშვილის გადმოყვანა გორის სამხედრო ჰოსპიტლიდან არ შეიძლებოდა და ამბობს იმასაც, რომ სააკაშვილის მისამართი წამება და არაადამიანური მოპყრობა გრძელდება. ამ დროს კი გორის ჰოსპიტალიც და მართველი პარტიაც ამბობს, რომ მიხელ სააკაშვილის მკურნალობა დასრულებულია, პაციენტი გამოჯანმრთელებულია და ასეთ დროს პატიმარი ბრუნდება სასჯელ აღსრულების დაწესებულებაში. ქართულმა ოცნებამ ოპონენტებს დღეს კიდევ ერთხელ უთხრა, რომ პრივილეგირებული პატიმრების სისტემას არ ეყოლება და ასეთი მითუმეტეს არ იქნება მიხელ სააკაშვილი, რომელსაც საკმაოდ მძიმე და საკმაოდ ბევრი დანაშაული აქვს ჩადენილი. მიხელ სააკაშვილი გორიდან რუსთავში დაბრუნდა, ანუ იქ საიდანაც მისი პატიმრობა დაიწყო. ეტაპირებიდან რამდენიმე საათში სააკაშვილის პირველი სტუმრები უფლებადამცველები იყვნენ. სწორედ ადვოკატებმა თქვეს, რომ პაციენტი გორის ჰოსპიტლიდან ყალბი დიაგნოზით გამოწერეს, რადგან პატიმარს უჭირს კომუნიკაცია, გადაადგილება და მისი მდგომარეობა კვლავ მძიმეა. თავარი რაც იკვეთება ის არის, რომ ადამიანი არის ყალბი დიაგნოზით გამოწერილი, მე ვნახე ფორმაასი, დადგენილი ვერნიკეს ენცეფალოპათია არის ამოღებული დიაგნოზიდან, ფიზიკური ძალადობა არ განხორციელებულა. მიხელ სააკაშვილი იყო ძალიან დაუძლურებული, მას მიაკითხა ბევრმა ადამიანმა. საინტერესოა რა უთხრეს, ან მიყვახართო, უთხრეს რომ მიყვახარ რუსთავშიო, მაგრამ სულა თუ გახდები გზაში, გადაგიყვანთ გლდანშიო. ყოფილი პრეზიდენტის გადაყვანისას ზალადობა არ დასტურდება, თუმცა ნაციონალურმა მოძრაობამ კრიტიკის მიზეზი მიხელ სააკაშვილის ეტაპირებაში მაინც იპოვა. ძალმომრეობა და გატაცება ყაჩაღური მეთოდებით. ეს ფრაზები მათი დღევანდელი განცხადებებიდანაა. ფაქტია, რომ ამ სისტემაში, რომელ დაწესებულებაშიც არ უნდა იყოს ის ახლა, სადაც მის მიმართ განგრძობა და ხორციელდება წამება და არადამიანური მოპყრობა, მისი ამ სისტემაში დატოვება და მითუმეტეს რაიმე ადეკვატურ მკურნალობაზე საუბარი ამ სისტემის ფარგლებში არის სრულიად შეუძლებელი.
გამოჯანმრთელებული პაციენტის კლინიკიდან გაწერაში განსაკუთრებული ვერაფერი დაინახეს სხვა ოპოზიციურმა პარტიებმა. მათ არც პატიმრის ციხეში დაბრუნების ფაქტი აკვირვებთ. პატიმარს რო აბრუნებენ ციხეში, ამაში რა არის განსაკუთრებული, არ ვიცი. სასამართლო პროცესზე რაც ნახეთ, განადგურებულს არაფერი ეტყობა და ჯანმრთელებს იყო გადაიყვანეს. თუ ადამიანი არის პატიმარი, მე მგონი არავის არ გაუკვირდება, რომ ის ციხეში გადაყავდეს. ამიტომ მე თავიდანვე ვამბობდი, რომ ნაციონალური მოძრაობის სტრატეგია მიხეილ სააკაშვილის კლინიკა გორის კლინიკაში გადაყვანის შესახებ იყო მცდარი. მათ თავიდანვე მეორე დღიდანვე უნდა მოეთხოვათ ის, რაც ჩვენ ვურჩევდით, კერძოდ მიხეილ სააკაშვილის გადაყვანის მოთხოვნა საზღვარგარეთ, რომელიც მათ მხოლოდ ახლა დაიწყეს. თუ მიხეილ სააკაშვილი გაიაზრებს, რომ ის პატიმარია, კითხვებიც აღარ იქნება. მართველი პარტია ამბობს, რომ მკურნალობის დასრულების შემდეგ ბრალდებულები და მსჯავრდებულები ციხეში ბრუნდებიან და სააკაშვილის სურვილის მიუხედავად პრივილეგირებულ გარემოს ვერ შეიქმნის. განიმარტა ისიც, რომ კლინიკიდან ციხეში გადაყვანა ექიმების დასკვნის შემდეგ გადაწყდა. მიხეილ სააკაშვილი არის უმძიმესი დამნაშავე, რომელმაც უმძიმესი დანაშაულები ჩაიდინა ეს ერთი. მას აქვს შეფარდებული საკმაოდ მოგრძელებული საშელი, მიუხედავად მის მიერ ჩადენილი დანაშაულების ხარისხის, ეს არის 6 ძელი, რაც არის მათ შორის ჩვენს მიერ შეცვლილი კანონმდებლობის დამსახურება და მან უნდა მოიხადოს მონებრივი ამისათვის საშელი. ელენე ხოშტარია ნამდვილად შემშელობდა და მას ჰქონდა უფრო რთული მდგომარეობა თავის დროზე, როცა დაასრულა შემშელობა, ვიდრე მიხეილ სააკაშვილს. უკვე გასულია რამის ლამის ერთი თვე და ელენე ხოშტარია ხან ერთ აქციაზე, ხან მეორეზე და არნაირი პრობლემა არ აქვს. ხა, როდესაც ადამიანი, რომელიც რეალურად არ შემშელობდა, მე ამბობს, რომ მას მთელი ცხოვრება თორმე გორის ჰოსპიტალში დაუმკურნალოს სახელმწიფომ, ნუ ეს არის აშკარა დისკრიმინაცია. როგორც ჩანს, ნაციონალურ მოძრაობას აქვს რაღაცა განმარტებითი ლექსიკონი, რომელშიც წერია, რომ პატიმრის ციხეში გადაყვანას ეწოდება გატაცება და შურისძიება. წარმოიდგინეთ, სადამდე მივედით, რომ პატიმრის ციხეში გადაყვანას ეწოდება გატაცება. ფარმაკოლოგიური წამება და საოცრებებს ლაპარაკობთ უკვე ყველანი ერთად და ჩვენ საერთოდ დავდგებით და სერიოზულ სახეებით ამაზე გვასწავლთ. უკვე შეუძლებელია ეს კარგია თუ პატიმარი გაიგებს, თუ გნებავ შეიგნებს, რომ ის პატიმარია, რომ მას აქვს უფლებები შეზღუდული, რომ თავისუფლება აქვს აღკვეთილი სწორედ ამიტომ არის ის პატიმარი და არა თავისუფალი ადამიანი. შესაბამისად, როდესაც სამედიცინო პერსონალი თვლის, რომ მკურნალობის კურსი არის დასრულებული, რა თქმა უნდა, პატიმარს არავინ ეკითხება, რომელ დაწესებულებაში მოიხდის ის სასჯელს. შესაბამისად, არაფერი არაორდინალური აქ არ ხდება, გარდა იმისა, რომ სახეზეა ერთი კონკრეტული პატიმრის კაპრიზები და ახირებები და მას კვლავ ჰგონია, რომ ის პრეზიდენტია და მის ბრძანებებს ვინმე უნდა დაემორჩილოს. ყოფილი პრეზიდენტის სანახავად რუსთავში დღეს ადვოკატების გარდა სახალხო დამცველის წარმომადგენლებიც მივიდნენ. მე-12 დაწესებულებასთან ჯერ არ გამოჩენილა პატიმრის პირადი ექიმი, რომლის ნახვაც მიხეილ სააკაშვილმა რუსთავში დაბრუნებიდან რამდენიმე საათში მოითხოვა. ნაციონალების ნაწილი ახალ წელს რუსთავის ციხესთან შეხვდება. პარტია პარალელურად იმაზე მსჯელობს, როგორ გაამწვავოს პროტესტი. სამომავლო გეგმებს შორის ისევ ისმის მუქარა სააკაშვილის მიერ მორიგი შიმშილობის შესახებ. სოფო ბერიძია პირდაპირ ეთერში. ხატი, ახლაც ნაციონალური მოძრაობის ცენტრალურ ოფისში იმყოფება ნიკა გვარამია. ეგ დღეს მეორედ დაბრუნდა გიგი უგულავა. დღის განმავლობაში იქ იყვნენ მიხეილ სააკაშვილის ადვოკატებიც. პრინციპში ნაციონალური მოძრაობის წევრებს არ დაუმალავთ, რომ დღეს მიხეილ სააკაშვილთან კონსულტაციის ერთ-ერთი თემა სავარაუდოდ იქნებოდა ისიც, რა ნაბიჯები უნდა გადადგას პარტიამ ახლა და რა უნდა იყოს მათი პასუხი მიხეილ სააკაშვილის გორის ჰოსპიტალიდან რუსთავის ციხეში ეტაპირებაზე. ასევე ნაციონალური მოძრაობის წევრები დილიდან არმალავდნენ, რომ ისინი განიხილავენ პროტესტის სხვადასხვა მწვავე ფორმას, თუმცა ჩვენ არ ვიცით, როგორი არის ამ პარტიის გადაწყვეტილება, რადგან ნიკა მელია დღეს მხოლოდ ერთ მედია საშუალებასთან ისაუბრა, მიუხედავად იმისა, რომ მთელი დღის განმავლობაში სხვა ყველა მედია საშუალება ნაციონალური მოძრაობის ცენტრალურ ოფისში იმყოფებოდა და ახლაც ადგილზე რჩება. ცივკარვებს მიღმა ამ ოფისის მეორე სართულზე იმაზე მსჯელობენ, რა უნდა იყოს მათი პასუხი გორის ჰოსპიტალიდან რუსთავის ციხეში ექსპრეზიდენტის ეტაპირებაზე. სააკაშვილის პარტიის ცენტრალურ ოფისში ნაციონალური მოძრაობის წევრებმა შეკრება დღის მეორე ნახევარში დაიწყეს. მათ გვერდით სტაბილურად არის პარტიიდან წასული და არჩევნებისთვის უკან დაბრუნებული გიგი უგულავა. საბოლოო გადაწყვეტილებამდე ვიცით მხოლოდ ის, რომ ექსპრეზიდენტისთვის მოშიმშილეებიც და სხვებიც პროტესტის გამწვავებისთვის ემზადებიან. თუმცა ნაციონალურ მოძრაობაში დახმარებას კოლეგებსაც სთხოვენ.
აქციები არ არის სანახაობა და აქციები არ არის მარტო ერთი პარტიის მიერ გასაკეთებელი. როდესაც ქვეყანაში არის ავტორიტარული რეჟიმი, საზოგადოების ყველა ჯგუფმა უნდა ამოვიღოთ ხმა. გამოწვევა, რომელიც გააკეთა ქართულმა უცნებამ, მიღებულია, უნდათ ბრძოლა და იქნება ეს ბრძოლა აუცილებლად. ჩვენ არ ვაპირებთ არც ბრძოლის შეწყვეტას, არც ხელების ჩამოშვებას. ნაციონალური მოძრაობის არესმით არა მხოლოდ მათთან დაპირისპირებულ ოპოზიციონერებს, არამედ მათაც, ვინც წლების წინ და წლების განმავლობაში სააკაშვილის გვერდით იდგნენ. ერთ-ერთი ასეთი გიგა ბოკერიას ცოლია. თამარ ჩერგოლეიშვილი წერს, რომ ექს-პრეზიდენტის საკუთარი თავისგან არის გადასარჩენი და რომ არ არსებობს არავინ, ვინც მას პატიმრობიდან დაიხსნის. სააკაშვილისთვის სიკეთე ვისაც უნდა მას დაეხმარება შეიგნოს, რომ ციხეში დიდი ხნითაა და არანაირი 100,000 ქართველი არ არსებობს, ვინც მას გამოიხსნის, რომ მისი გარემოცვა მას ატყუებდა, როცა უმტკიცებდა, რომ მიშას გარეშე ყველა ნულია და მისი ჩამოსვლა ბიზნეს შიშის ზარს დასცემს და გააქცევს, რომ მომტყუილებს თვითონ ითხოვდა, იმიტომ რომ რეალობის მიღება არ სურდა და ვინც რეალობას ანახებდა, მათ მოღალატეებად რაცხავდა. ნაციონალური მოძრაობის გეგმები ბოლო პერიოდში განსაკუთრებით აბსოლუტურად არ ეფექტურია, საზოგადოებას ხრიდან არ აქამგებს ხარდაჭერა. სხვები ამბობენ, რომ კონსტიტუციის ფარგლებში ყველა საკუთს არჩევანი გამოხატვის ფორმები საკუთარი სურვილის მიხედვით შეარჩიოს, ისე რომ თავად სააკაშვილისთვის პროტესტში არ მონაწილეობენ. ვინც ჩათვლის, რომ ესა თუ ის გზა პროტესტის, რომელიც კონსტიტუციის ფარგლებში ჩდება, მისთვის მისაღები, ეს არის მისი არჩევანი. ნებისმიერი გეგმა, რომელიც იქნება დანახული ვიწრო პარტიული ინტერესიდან, ვერ ექნება საყოველთაო მხარდაჭერა, მაგრამ თუ გეგმა იქნება ისეთი, რომელიც შეესაბამება ქართული ხალხის მოთხოვნებს და სულისკვეთებს, ასეთ გეგმას აქვს რეალიზების და განხორციელების შესაძლებლობა. ქართული ოცნებისთვის ნაციონალური მოძრაობის ყველა ნაბიჯი სხვა არაფერია, თუ არა მიხეილ სააკაშვილისთვის კეკლუცობა. ეს განსაკუთრებით იმ პირობებში, როცა სამართლებრივ ჭრილში არც შიმშილობას და არც სხვა ტიპის პროტესტს არანაირი ძალა არ აქვს. კანონის წინაშე არის ყველა თანასწორი და ყველაფერი მოხდება კანონის შესაბამისად. სამართლებრივ საქმეს როგორ უნდა იქონიოს ადამიანს მიჟილი კონკრეტულ დანაშაულს კონკრეტულ საქმეებზე და პარალელურად მიმდინარეობს გამოძიება, როგორც იცით, სხვადასხვა საკითხებში. ნაციონალური მოძრაობის და მათი გეგმები დაკავშირებულია უკვე, რაც ჩანს, მიხეილ სააკაშვილის თვის თავის მოწონებასთან. მთავარი დაფინანსებელი ადამიანი, რომელიც ეუბნებოდა, რომ ეხლა ეს გააკეთეთ, თორემ ფულს არ მოგცემთ, ეხლა იშიმშილეთ, თორემ ფულს არ მოგცემთ და სამი საათის შემდეგ გამოვარდებოდნენ და შიმშილობას იწყებდნენ, ეს ხო ნახეთ უახლო ეს წარსულში. ახლა თავს აწონებენ სააკაშვილს, რომ ალბათ დაფინანსება არ შეუწყვეთ. რა საპროტესტებენ ვერ გავიგე. ანუ ის, რომ დამნაშავე გამოუშვა ციხიდან, ფუჭია მათი შიმშილობა და მე ურჩევდი ადამიანურად, მეგობრულად, რომ შეეშვან და სხვა თემებზე გადაერთვან. ეს ერთი. მეორე, რაც ეხება ეხა სააკაშვილი დაიწყებს თუ არ დაიწყებს, არაუშავს, ექიმები არიან ისიც, მიხედავენ. ზამთრის სუზღიან დღეებში შიმშილობის აქცია ნაციონალური მოძრაობის ეზოში მეათე დღეა გრძელდება. აქ კარვებში აქტივისტები არიან, იქ ზემოთ პოლიტიკოსები. საგამოძიებო და პერსონალურ მონაცემთა დაცვის სამსახურების შექმნის შესახებ ცვლილებებმა სამივე მოსმენა გაიარა. სახელმწიფო ინსპექტორის სამსახურის ბაზაზე ორი დამოუკიდებელი უწყება მარტამდე ეტაპობრივად ჩამოყალიბდება. სამუშაო ადგილს არავინ დაკარგავს. ინიციატივა კანონად დღის ბოლოს იქცა. ლევან ფოჩხოვა გვერდება. სამდღიანი ხმაურიანი განხრივის კონკრეტული შედეგი დღის ბოლოს ხდომათა დარბაში ტაბლოზე გამოჩნდა, როცა 91-მა დეპუტატმა მხარი დაუჭირა წარმოდგენილ საკანონმდებლო ცვლილებებს. შვიდი კი წინააღმდეგი წავიდა. ეს კი იმას ნიშნავს, რომ უკვე მომავალი წლის დასაწყისში შეიქმნება ორი დამოუკიდებელი უწყება. ერთს სამოხელეო დანაშაულთა გამოძიების ფუნქცია ექნება, მეორეს კი პერსონალურ მონაცემთა დამუშავების კანონიერების კონტროლის. 91 მომხრე, 7 წინააღმდეგი, ასეთია სამდღიანი დაჩქარებული წესით განხილვის შემდეგ კენჭისყრის შედეგი, რომლის მიხედვით მომავალი წლის 1 მარტიდან სახელმწიფო ინსპექტორის სამსახური მუშაობა შეწყვეტს და მის ნაცვლად ორი უწყება ჩამოყალიბდება. კანონი მიღებულია. ძალიან ბევრი სპეკულაცია და მითი მოვისმინეთ, რასაც დაუპირისპირეთ კონკრეტული არგუმენტები, საუკეთესო ევროპული პრაქტიკა და ასევე სტრასბურგის სასამართლოს ღირებულებები, თუ როგორ ხდება ინსტიტუციების მოწყობა, ფუნქციების გამიჯვნა, რათა მოხდეს მაქსიმალურად ინტერესთა კონფლიქტის რისკების დაზღვევა. ის ინტერესთა კონფლიქტი, რომელიც ზედამხედველობის და საგამოძიებო ფუნქციებთან მიმართებაში არსებობდა დღევანდელი კანონით, რომელიც უკვე მიიღო საქართველოს პარლამენტმა, ეს სისტემური პრობლემა სწორდება. კანონპროექტი ემსახურება
ამ სისტემის გაჯანსაღებას და მის დემოკრატიულ განვითარებას. ოპოზიცია მამოწურა რესურსის საკუთარი მოთხოვნების შესრულებაზე იმედი დაკარგა, თუ მართველი გუნდის არგუმენტები იყო მათთვის დამაჯერებელი ძნელი სათქმელია, მაგრამ ფაქტია, რომ დღევანდელმა განხილვამ ისე ჩაიარა, რომ სხდომათა დარბაში კანონპროექტთან დაკავშირებით არც ერთი კითხვა არ დასმულა. შედეგები მეორე მოსმენის დროს ტაბლოზე აისახა, როცა ოპოზიციის 11 დეპუტატი უმრავლესობის 81 ხმის წინააღმდეგ წავიდა. ოპოზიციას ახლა პრეზიდენტის ვეტოს იმედი აქვს. არის სამართლებრივ სივრცეში გაგრძელების შესაძლებლობა. პირველი და უფრო მყისიერი ცხადი არის ვეტოს შესაძლებლობა და რა თქმა უნდა, როგორც იურისტი, როგორც პოლიტიკაში მყოფი ადამიანი, ნამდვილად ვხედავ სრულ საფუძველს იმისა, რომ ამ კანონპროექტს დაედოს ვეტო. მე წინამდე გივიყავი დაჩქარებით ეს კანონის განხილვის, ვინაიდან რეალურად ყველამ ერთად დავინახეთ, რომ თვითონ არსებითად კანონის შინაარსის შესახებ ოპოზიციას და მართველ პარტიას შორის დებატები არც გამართულა. ოპოზიცია ძველ აზრზე რჩება. სახელმწიფო ინსპექტორის პოზიცია ლონდა თოლორაიას პერსონის გამო უქმდება. წინააღმდეგ შემთხვევაში ხელისუფლების ოპონენტები დარწმუნებულები არიან, რომ არ უნდა გაუქმებულიყო ინსტიტუტი, რომელიც საკუთარ უფლება მოვალეობებს თავს ართმევდა. ამიტომ მიაჩნიათ, რომ ეს მართველი გუნდის მხრიდან პოლიტიკური ანგარიშსწორებაა. ორი უწყება, რომელსაც ახლა ვხედავთ, ასევე იქნება არაკონსტიტუციური. ეს გუშინ დამიდასტურა ბატონა არნილო ხანაშვილმა კომიტეტის ხმამაზე. და ვინაიდან ერთ არაკონსტიტუციურ მათივე აზრით არაკონსტიტუციურ ორგანოს ვაუქმებდა, ვქმნით ორ არაკონსტიტუციურ ორგანოს და სხვა დასაბუთება მას არაფერი არ მოყვება, იგულისხმება, რომ მათ არ მოტონ პლონდა თოლორაია. როდესაც არვერი არგუმენტაცია სახელისუფლებო პარტიის მხრიდან არ არსებობს, თუ რატომ უნდა მოხდეს დაჩქარებით ამ სამსახურის გაუქმება და ქალბატონი თოლორაიას ჩამოშორება ამ სამსახურიდან, ფიქრობ კიდევ ერთხელ პოლიტიკურ ანგარიშტორების ნიშნებს ავლენს. სახელმწიფო ინსპექტორის შესახებ კანონში შესატანი ცვლილებების დაჩქარებული წესით განხილვის პარალელურად ოპოზიცია მის გადავადებას ითხოვდა. ამბობენ, რომ კანონპროექტი თავად ლონდა თოლორაიასთვისაც სიურპრიზი იყო, რადგან მის შემუშავებაში სახელმწიფო ინსპექტორის აპარატი ჩართული არ ყოფილა. მართველ გუნდში მიაჩნიათ, რომ უწყების გაყოფა და ფუნქციების გადანაწილება სისტემას უფრო ეფექტიანს გახდის. პრაქტიკაში არათავსებადობას არ ჭირდება მაინც და მაინც გამოვლენა. ამას ჭირდება პრევენცია, რასაც ვაკეთებთ. დაცვის და გამოძიების ფუნქციების პრაქტიკაში გამოვლენას თუ დაველოდეთ ჩვენ, სახელმწიფო ინსტიტუტები ასე ვერ მოეწყობა ვერც ერთ ქვეყანაში. რეალურად იქნება ორი დამოუკიდებელი ძლიერი ორგანიზაცია, რომელიც დაიცავს ადამიანის უფლებებს. ეს არის რეალობა და ამ რეალობას უნდა გაუსწოროს თვალი. გარდა ამისა, იყო შეშფოთება იმასთან დაკავშირებით, რომ უსამსახუროდ რჩება ხალხის გარკვეული რაოდენობა, რაც ასევე რეალობას არ შეესაბამება. ეს ყველაფერი კი მაშინ, როცა სამუშაო ადგილებს სახელმწიფო ინსპექტორის აპარატში ამჟამად დასაქმებული ყველა თანამშრომელი შეინარჩუნებს. ახალ უწყებებში, რომელიც ინსპექტორის სამსახურის ნაცვლად ჩამოყალიბდება, თანამშრომლები მათი სურვილით კონკურსის გარეშე დაინიშნებიან. ინსტიტუციურად უმჯობესდება, სამახებრად არის გამართული ბოლომდე ეს კანონპროექტი. რაც შეეხება თანამშრომლებს, 120 თანამშრომელი ყველა დეპარტამენტის ჩება ადგილზე, უფრო მეტიც კონკრეტული დეპარტამენტების თანამშრომლებს ექნებათ არჩევანი მასთან დაკავშირებით, თუ რომელ სამსახურში სურთ დარჩენა, შესაბამისად არავინ კარგავს სამსახურს. პრემიერმა გააკეთა განცხადება, შეთავაზება საჯაროდ. ლონდა თოლორაია შეუძლია დაიკავოს შესაბამისი ადეკვატური თანამდებობა საჯარო სამსახურში. სურვილის შემთხვევაში ახალ სამუშაო ადგილებს თანამშრომლები მარტიდან დაიკავებენ, როცა სახელმწიფო ინსპექტორის სამსახური მუშაობა შეწყვეტს და მის ნაცვლად ორი დამოუკიდებელი უწყება ამოქმედდება: საგამოძიებო და პერსონალურ მონაცემთა დაცვის სამსახურები. პირველი მარტიდან ამჟამინდელი ფორმით ფუნქციონირება შეწყვეტს სახელმწიფო ინსპექტორის სამსახური. პარლამენტის მიერ დღეს მიღებულ გადაწყვეტილებას სულ რამდენიმე წუთის წინ გამოეხმაურა ლონდა თოლორაია. საქართველოს პარლამენტმა მიიღო უპრეცედენტო გადაწყვეტილება, როდესაც არჩევითი თანამდებობა უფლებამოსილების ვადის ამოწურვამდე გააუქმა. საბედნიეროდ საქართველოს პარლამენტმა ჩვენი და საერთაშორისო საზოგადოების, არასამთავრობო სექტორის, საზოგადოების წევრების სამდღიანი ბრძოლის შემდეგ შეცვალა დამოკიდებულება სამსახურის თანამშრომლების მიმართ და ისინი გადაანაწილა იმ ორ ახალ უწყებაში, რომელიც დღეს მიღებული კანონით უნდა შეიქმნას. თუმცა ეს არც სულის შედეგს. დამოუკიდებელი სახელმწიფო ინსტიტუტი გაუქმებულია და იგი აღარ არსებობს. რაც შეეხება თავად იდეას სახელმწიფო ინსპექტორის სამსახურის შესახებ კანონში შეტანილ ცვლილებებთან დაკავშირებით, პროექტის საავტორები განმარტავენ, რომ დოკუმენტი საუკეთესო ევროპული პრაქტიკის შესაბამისად მომზადდა. მადლობა, ეს ლევან ფოჩხუა იყო.
და შეცდომა, რომელსაც გუნდი აღიარებს. ქართული ოცნება არმალავს, რომ ორი წლის წინ დაშვებულ ხარვეს სახლა ასწორებს. მმართველი პარტია სახელმწიფო ინსპექტორის სამსახურის ორად გაყოფას ამ მიზეზით ხსნის და ასევე არგუმენტად მოჰყავს ევროპული პრაქტიკა. Ლონდა თოლორაიას არჩევიდან ორი წლის და შვიდი თვის შემდეგ მეათე მოწვევის პარლამენტი სახელმწიფო ინსპექტორის სამსახურს ორად ყოფს და გადაწყვეტილებას ინსტიტუციის გაძლიერებით ხსნის. ერთი უწყების ორად გაყოფას დღეს იმდენივე დეპუტატი უჭერს მხარს, რამდენმაც თავის დროზე პოსტზე ლონდა თოლორაია დაამტკიცა. 2019 წლის გადაწყვეტილებას კი დღეს მართულ გუნდში შიდა კომპრომისულ ნაბიჯად, ხარვეზად და შეცდომად მოიხსენიებენ, რომლის გამოსწორებასაც ახლა ცდილობენ. ქართული ოცნების ლიდერების განმარტებით ახალ პროექტში სამართლებრივად ყველაფერი გამართულია, ინსტიტუციურად კი გაუმჯობესებული. ეს სამსახური ზოგადად როგორც არის ჩამოყალიბებული, პრინციპში არც ასე და არც ისე არ შეესაბამება ევროპულ პრაქტიკას. აქ საუბარია რაზე? როცა საუბარია ერთ სამსახურის ჩანაცვლებაზე ორი სამსახურით, არის ორი აბსოლუტურად ერთმანეთთან დაუკავშირებელი ფუნქცია დაკავშირებული ერთმანეთთან, რაც არის უბრალოდ არასწორი. შესაბამისად ხდება ამ ალოგიკურად დაკავშირებული ფუნქციების გამოჩნდა ერთმანეთთან, ეს არის გამოძიება და ეს არის პერსონალური მონაცემთა და დაცვა. ვამბობთ ღიად და გამოგვაქვს ეს საჯაროდაც, რომ ეს იყო გარკვეული შიდა კომპრომისული ნაბიჯი სუბიექტურად დაინტერესებულ პირთან თუ პირებთან. გუნდის ერთ-ერთი ლიდერი იყო ამით დაინტერესებული, ამბობდა, რომ ეს არის კარგი მოდელი, მართალია უპრეცედენტოა, მაგრამ არა უშავს, ფუნქციონირებს კარგად, ჩვენ შევქმნით პრეცედენტს, ასეთი მსჯელობა იყო უამრავი და ყველას ნამდვილად ვერ მოუყვები. მაგრამ ევროპაში თუ არსებობს პერსონალური დაცვის ფუნქცია სადმე ცალკე, რაც სადაც ასე არ არსებობს, არის კომპეტენცია, რომელიც მიეკუთვნება სახალხო დამცველს, ყველა შემთხვევაში ასე, ან სახალხო დამცველის კომპეტენციის ქვეშ არის, ან არის ცალკე გამოყოფილი, თუმცა არც ერთი შემთხვევა, არც რა თქმა უნდა სახალხო დამცველის შემთხვევასთან თავსებადობა არ ხდება არცად გამოძიების ფუნქციის, წარმოუდგენელია და მითუმეტეს არ ხდება პერსონალური დაცვის მონაცემების დაცვის ფუნქციის შეთავსება საგამოძიებო მონაცემებთან ან პირიქით. ოპოზიციას, კონკრეტულად კი ნაციონალურ მოძრაობას, რომელიც 2019 წელს სახელმწიფო ინსპექტორის სამსახურის არსებული ფორმით ჩამოყალიბებას მხარს არ უჭერდა, დღეს წარსულის გახსენება არ სურს. ლონდა თოლორაიას უწყების გაუქმებას კი მხოლოდ მიხეილ სააკაშვილთან დაკავშირებული გადაწყვეტილებების მიღებას უკავშირებენ. სხვა საპარლამენტო ოპოზიციას კი პრობლემა პროექტის დაჩქარებული წესით განხელვასთან აქვს. მე გეტყვითა თუ აუქმება და თქვენ ცითით ჩემზე უკეთესად. იმიტომ რომ სააკაშვილზე დაწერა კანონიერი კანონის შესაბამისი, ეს რა ქვია, აქტი და თქვა რომ მას არ ადამიანურად მოიპყრენ, რომ მისი უფლებები დაირღვა და ამის გამო მყისირად მიიღეს გადაწყვეტილება. ამას რატომ არ კითხულობთ? 2019 წელს ვინ უჭერდა მხარს, არ უჭერდა? დღეს რატომ აუქმებენ ამ უწყებას? რატომ ხდება ფარულად სამსახურის ზურგს უკან, არასამთავრობო ორგანიზაციების და საერთაშორისო ორგანიზაციების ზურგს უკან დაჩქარებულად ამ კანონ პროექტის განხილვა? როცა ვიცით რომ უმრავი 5000-ზე მეტი მომართვიანობაა და კომპეტენციის და მანდატის გაფართოება ესაჭიროება ამ სამსახურს და ტექნიკურ ცვლილებებს ვაკეთებთ, ესაც ჩვენს ეჭვს. ორი უწყების ჩამოყალიბებაში და ევროპული პრაქტიკის გაზიარების წინააღმდეგ არავინ არ არის. თუ რამე ჩვენ გვინდა და რომ გაგვამჯობესებინ ამ გზით, ეს არ უნდა მოხდეს წინა საახალწოდ დაჩქარებულად და ჩვენ პირველ რიგში უნდა მოგვესმინა სახელმწიფო ინსპექტორის სამსახურისთვის იმ ანგარიშით, რომელიც ის პარლამენტში წარდგა და შემდგომ უნდა გვესაუბრა, გაყოფაჯობდა თუ ფუნქციების გაძლიერება, როგორც ინიციატივით იყო ამოსული თვითონ ინსპექტორი პარლამენტში. სწორედ ეს არის ხო ყველაზე მთავარი ამ კანონ პროექტს არ ახლა ოპოზიციასაც მარტივად შორის არგუმენტირებული განხილვა მუხლობრივ დონეზე. 1 მარტიდან ორივე სამსახურის კიდევ უფრო მეტად გაძლიერებული ფუნქციებით მუშაობაში დარწმუნებულები არიან ექსპერტები. გაერთიანებული უწყების შესახებ ევროპული პრაქტიკიდან მათ არაფერი ახსენდებათ. პირიქით, უმეტეს ქვეყნებში პერსონალური ინფორმაციის სამსახური ცალკე არის წარმოდგენილი. პრაქტიკამაც აჩვენა, რომ მაშინა ჩვენი პარტნიორებიც და სამოქალაქო სექტორის და ქართული ოცნების დეპუტატის ის ნაწილი, ვინც ფიქრობდა, რომ ერთად ამ ორი სამსახურის ყოფნა არ იქნებოდა სწორი მართლები აღმოჩნდა და რაც ყველაზე მთავარია, თქვენ ცითო, თავად ლონდა თოლორაიამ შესაბამის მას სამსახურმა წარადგინა საგამოძიებო მიმართულებით სამსახურის გაძლიერების გეგმა. ეს იმას ნიშნავდა, რომ მათვისაც ამ ფუნქციის შესრულება დამატებითი მექანიზმების გარეშე რთული იქნებოდა და სწორედ ეს გადაწყვეტილება იქნა ახლა პარლამენტის მიერ მიღებული, როცა ორი სამსახური ცალ-ცალკე სამსახურად ჩამოყალიბდება. საფრანგეთში, მაგალითად, ფინეთში, სხვა ევროპულ სამსახურებში
პერსონალური ინფორმაციის დაცვის სამსახური ცალკე არის წარმოდგენილი. ზოგან კომისიის სახით, ზოგან რომელიმე სახელმწიფო სტრუქტურის შიგნით, ზოგან როგორც დამოუკიდებელი ინსტიტუტი და ეს იმას ნიშნავს, რომ მას სხვა ფუნქციები უბრალოდ არ გააჩნია. Дублиრება ფუნქციების ან დამატებით 2-3 ფუნქცია ერთდროულად კონდეს ასეთი ტიპის სამსახურს ევროპული მაგალითი მე არ მახსენდება. Персоналურ მონაცემთა ბაზის ფლობაზე ხელმისაწვდომობა და ამავე დროს გამოძიების უფლება ეს არის რაღაცა ისეთი პრაქტიკულად განუსაზღვრელი უფლება, რომელიც საშუალებას აძლევს არაკეთილ სინდისიერი ჩინოვნიკების შემთხვევაში ბოროტად გამოიყენოს ეს ხელმისაწვდომობა და პრაქტიკულად ადამიანის უფლებების შელახვის პირდაპირი საფუძველი გახდეს. Საკანონმდებლო პაკეტი, რომლის საფუძველზეც სახელმწიფო ინსპექტორის სამსახური ორ ნაწილად იყოფა პარლამენტმა უკვე მიიღო. Სამსახური 9 დეპარტამენტს და 123 თანამშრომელს აერთიანებდა. ახლა კი ისინი სურვილის შემთხვევაში ორი უწყებიდან ერთ-ერთში დასაქმდებიან. Საერთო სასამართლოების შესახებ კანონ პროექტიც დამტკიცებულია. ოპოზიციის წინააღმდეგობა ამ სიახლესაც ჰქონდა, თუმცა მმართველმა გუნდმა მათი არგუმენტების ნაწილი გაიზიარა. Რა ისახა საბოლოოდ კანონში? მეგინ არსავიძია პირდაპირ ეთერში. Მიუხედავად აზრთა სხვადასხვაობისა, მმართველმა გუნდმა და ოპოზიციამ გარკვეულ საკითხებთან დაკავშირებით პოზიციების შეჯერება შეძლეს. საბოლოო ვერსიაში გათვალისწინებულია ოპოზიციის რამდენიმე ინიციატივა, რაც ძირითადად ეხება მოსამართლეების მიმართ ჩანაწერებს, რაც იყო სანქციებთან თუ სახელებთან დაკავშირებული ჩანაწერები, თუმცა ოპოზიციას შენიშვნები ჰქონდა ასევე იუსტიციის უმაღლეს საბჭოსთან დაკავშირებულ ცვლილებებზეც, რაზეც კანონპროექტის ავტორებისგან არგუმენტად დასახელდა ვენეციის კომისიის რეკომენდაციებთან შესაბამისობა. Საბოლოოდ კანონპროექტს 81 დეპუტატის მხარდაჭერა ჰქონდა. მისასალმებელი არის ასეთი თანამშრომლური ურთიერთობა ოპოზიციასა და უმრავლესობას შორის. სწორედ თანამშრომლობითა და განსხვავებული აზრის გაზიარებით განიხილეს დეპუტატებმა საერთო სასამართლოების შესახებ კანონში შესატანი ცვლილებები. კანონპროექტი ოპოზიციის ორი ინიციატივის გაზიარების შემდეგ დამტკიცდა. სწორედ მმართველი გუნდის ოპონენტთა სურვილი იყო კანონპროექტიდან ამოიღოთ პუნქტი, რომელიც სანქციის სახით მოსამართლის ერთი სასამართლოდან მეორეში გადაყვანას გულისხმობდა და ეს ჩანაწერი ამოღებულია. ეს არ არის ერთადერთი ინიციატივა, რაზეც მხარეები კონსენსუსამდე მივიდნენ. დღეს ცვლილებათა პაკეტში ჩაიწერა ისიც, რომ საჭიროების შემთხვევაში კვალიფიკაციის ამაღლების მიზნით მოსამართლე შესაბამის სასწავლებელში გაიგზავნება. სადავართ რო გავაგრძელოთ მუშაობა, რაც შეეხება ჩვენს ინიციატივას კვალიფიკაციის ასამაღლებელ კურსებზე გაგზავნასთან დაკავშირებით. შემოგთავაზებთ ვარიანტს, რა ვარიანტი შეიძლება ამისათვის, რომ ქალბატონი ანას ეს ძალიან კარგი ამ შემთხვევაში, წინა შემთხვევისგან განსხვავებით ხას უძლავ. პოზიცია გავიზიაროთ და ჩავწეროთ მოსამართლის კვალიფიკაციის ასამაღლებელ შესაბამის, ხას უძლავ ამ შემთხვევაში, შესაბამის პროგრამაში ჩართვა. გრადაციას, სადაც ემატება შუაში მკაცრამდე, ყველაზე მკაცრ სანქციამდე, ასე დავარქვათ, რაღაც ახალი პუნქტი ნებისმიერ შეთანხმები. ერთ-ერთი პუნქტი, რომელსაც ოპოზიცია ასევე წინააღმდეგებოდა, იუსტიციის უმაღლეს საბჭოს ეხება. ანა ნაცვლიშვილისთვის ასევე მიუღებელი აღმოჩნდა იმ აკრძალვის გაუქმება, რომლითაც იუსტიციის უმაღლეს საბჭოში წევრად ერთი და იმავე პირის ორჯერ ზედიზედ არჩევა შეუძლებელია. კანონპროექტის ავტორებმა არგუმენტად ოპოზიციონერ დეპუტატს ვენეციის კომისიის რეკომენდაციები დაუსახელეს. ჩვენ გვჭირდება საბჭოში ადამიანები, რომლებიც იქნებიან პრინციპულები და არ იქნებიან ცდუნების წინაშე მთელი 4 წელი. რომ ახლა მე რაღაცა განცხადებას რომ ვაკეთებ, ეს გავლენას მოახდენს იმაზე, შემდგომი 4 წელი გარანტირებული სამსახური მექნება თუ არ მექნება. არის ვენეციის კომისიის დასკვნა, წაწერია რომ იუსტიციის საბჭოების შექმნის ზოგადად ყველა საბჭოებზეა საუბარი. ყველა სახელმწიფოში არსებულ საბჭოებზე საბჭოების შექმნის ლოგიკა გულისხმობს იმას, რომ მაქსიმალურად მცირე რაოდენობის შეზღუდვები დაწესდეს მოსამართლეთა უფლებაზე, აირჩიონ თავიანთ კოლეგებს შორის მათთვის სასურველი პირები, რომლებიც მათ წარმოადგენენ საბჭოში. ცვლილებათა პაკეტი მოსამართლის დამოუკიდებლობის მაღალ სტანდარტს უზრუნველყოფს. ასეთია მმართველი გუნდის წევრების შეფასება. პარტია ქართული ოცნების თავმჯდომარემ დღეს კანონპროექტის იმ ნაწილზე გაამახვილა ყურადღება, რომლის მიხედვითაც გადაცდომაც ჩაითვლება მოსამართლის მიერ საჯაროდ აზრის გამოთქმის პროცესში პოლიტიკური ნეიტრალიტეტის დარღვევა.
ეს არის კონსტიტუციური პრინციპი. საქართველოს კონსტიტუციაში 1995 წლიდან მოყოლებული წერია, რომ მოსამართლე უნდა იყოს პოლიტიკურად ნეიტრალური. აქ უბრალოდ ეს ყველაფერი არის დაკონკრეტებული იმ ნორმაში, რომელიც არის ჩადებული ორგანულ კანონში. ანუ აქ სპეკულაციისთვის საერთოდ არანაირი სივრცე არ არის, მაინც ახერხებენ სპეკულირებას. ანუ კონსტიტუციური პრინციპი არის გამოტანილი ორგანულ კანონში. კანონპროექტს მხარი 91 დეპუტატმა დაუჭირა, 7-მა კი ხმა წინააღმდეგ მისცა. სოფელ გრემისხევის მიმდებარე უკანონოდ დაკავებული საქართველოს ორი მოქალაქე თავისუფალია. სუსის ინფორმაციით მათი გათავისუფლების უზრუნველსაყოფად აქტიურად გამოიყენებოდა ცენტრალური ხელისუფლების ხელთარსებული ყველა მექანიზმი. ოკუპირებულ რეგიონებსა და საოკუპაციო ხაზის გასწვრივ კი დესტრუქციულ ქმედებებზე სრული პასუხისმგებლობა რუსეთის საოკუპაციო ძალებს ეკისრებათ. ხევის საოკუპაციო ზოლთან შეშაზე, სადაც დაგვაკავეს რუსებმა. გადაგვიყვანეს ახალ გორში. გადმოგვიყვანეს მე რეაგირ ცხინვალში. ოთხით მოგდებდნენ. არა, ფეხი. პირდაპირ გესროლეს, ორი წყვია ისროლეს პირდაპირ. შემთხვევით აცოტა. სემა არ ყოფილა, თავიდან იყო ცოტა ოდენი დაკავების პერიოდში. ცხინვალში არ ყოფილა ფიზიკური შეურაცხყოფა და რამე არ ყოფილა. ჯარში ვიყავი, ნამყოფი თუ არ ვიყავი, ეგ იყო მაგათი კითხვა რა. ტყეში ვიყავი, ჩეშაზე მოვიდნენ. იარაღი დაგვიმიზნეს, გაჩერდით. თუ ჩვენ ორი გავჩერდით, ის მესამე მოშორებით იყო და მესამე რო გაიქცა, სრულად განახორციელეს. ჩამოგვიყვანეს ახალგორის ტერიტორიაზე. ახალგორიდან ჩამოგვიყვანეს ცხინვალში. და ანუ გეუბნებოდნენ რომ სასამართლოდ ჩაგიტარდეთ და გამოგიშვათოთ, მაგრამ ჩვენი ხელისუფლების და ევროკავშირის დიდი დახმარებით გამოგვიშვეს. თავი ყურადღება ფოკუსირებული იყო რათა უკანონოდ დაკავებული ჩვენი თანამოქალაქეები გადმოგვეყვანა ცენტრალური ხელისუფლების მიერ კონტროლირებად ტერიტორიაზე. მსგავსი აღმაშფოთებელი ძალადობა არის მიუღებელი. და აღნიშნული საკითხი ძალიან მწვავედ დადგება მომავალი წლის იანვრის ბოლოს დაგეგმილ ჟენევის საერთაშორისო დისკუსიებზე, ისევე როგორც დადგება ყველა უკანონოდ დაკავებული საკითხი, ვინაიდან თითოეული უკანონოდ დაკავება ეს არის ძალადობის გაცხადებული ფაქტი. ომიკრონის 92 შემთხვევა. ეპიდემიოლოგები კლინიკური სექტორის გადატვირთვას ელიან. მთავარ აქცენტს კი ბუსტერ დოზაზე აკეთებენ. განსაკუთრებულად მნიშვნელოვნად განიხილავენ დამატებით აცრას რისკ ჯგუფებში. ელოდებით კვლავ ტალღას ისეც, რომელიც შეიძლება არც ყოფილა აქამდე, გვექნება ძალიან ბევრი შემთხვევა. პანდემიის ისტორიაში მეექვსე ტალღა საქართველოსთვის შესაძლოა ყველაზე ძლიერი და დიდი გამოწვევა აღმოჩნდეს. სწორედ იმიტომ, რომ ქვეყანაში ვაქცინაციის დაბალი მაჩვენებელია, ექიმები ომიკრონის შტამით გამოწვეულ მოსალოდნელ მძიმე შედეგებზე საუბრობენ. მოკლედ დროში ბევრი პაციენტი ეს ალბათ ერთ-ერთი რისკ ფაქტორი იქნება ჯანდაცვის სექტორის მდგრადობისთვის. აქ არის გარკვეული პირობები, რომელიც უნდა დავიცვათ, რომ არ მოხდეს მართლაც ჩვენი ჰოსპიტალური სექტორის გადატვირთვა. სამანტყოფოში მოხდეს მხოლოდ ის ადამიანები, ვინც საჭიროებს ჰოსპიტალიზაციას, მით უმეტეს იმ ჭრილში, როდესაც გვაქვს უკვე დადებული შედეგები გარკვეული ანალიზის. ჰოსპიტალური ინფექციები არის ერთ-ერთი მთავარი მიზეზი ადამიანების სიკვდილისა. მე ამ სიტუაციას რამოდენიმე ხნის წინ ცუნამი და რა ვიცი, ყველაფერი უბედურება უწოდე, იმიტომ რომ ეს ყველას გადაგვილის. ერთადერთი ამის პლუსი, რაც საერთაშორისო მონაცემებით არის ის, რომ დასნებოვნების ხარისხი გაიზრდება და ეს გამოიწვევს პოპულაციურ იმუნიტეტს. ამ დროისთვის ქვეყანაში მოსახლეობის მხოლოდ 39%-ია სრულად დაცული. ეს კი იმ ფონზე, როდესაც კორონავირუსის ახალი ვარიანტის წინააღმდეგ ერთადერთ ეფექტიან მექანიზმად სწორედ იმუნიზაცია სახელდება. ვაქცინაციის ტემპი განსაკუთრებით დაბალია იმ ასაკობრივ ჯგუფში, სადაც ინფიცირების შემთხვევაში სიკვდილიანობის რისკი მატულობს. ორჯერადად დაცული მოქალაქეებისთვის ბუსტერ დოზის მიღება ახლა ყველაზე მთავარ რეკომენდაციად რჩება. როდესაც ასეთი მასშტაბური გავრცელება ხდება ვირუსის, ნებისმიერ შემთხვევაში შეიძლება ესეთი სახეცვლილება მოხდეს, რომ ძალიან აგრესიული გახდეს, თუმეტეს იმ ადამიანებში, ვისაც ვაქცინაცია არ აქვს გაკეთებული. მაქსიმალურად თხილოთ უნდა ვიყოთ, გავაგრძელოთ ვაქცინაციის პროცესი და ბუსტერის დოზები გავაკეთოთ. ვინ არის შედარებით დაცული ამ ახალი ვარიანტისგან, ეს არის ის ადამიანები, ვისაც ჩატარებული აქვს ვაქცინაცია და აცრილია ბუსტერ დოზით, ან ვისაც გადატანილი აქვს ინფექცია და აცრილია ორჯერადი დოზით. დღეს, როგორც არასდროს დგას
გააქტიურების აუცილებლობა. ომიკრონის შტამით ინფიცირებული ბავშვი ციციშვილის კლინიკიდან უკვე გაწერეს. ამავე საავადმყოფოში ამ დრომდე COVID-19-ით გამოწვეულ გართულებებს ებრძვის ორი თვის შვილი. მისი მდგომარეობა კრიტიკულად მძიმეა. ომიკრონის გავრცელების გამო კლინიკის ხელმძღვანელი მომდევნო კვირებში პედიატრიული პაციენტების მიმართვიანობის ზრდას არ გამორიცხავს. ჩვენ გვყავს პედიატრიული კონტინგენტი, რომელიც ასაკობრივ ჯგუფებში ვერ ჯდება და ამიტომ ვერ იცრებიან ფიზიკურად და ასევე ძნელია ბავშვებთან ზედმიწევნის სწორად ხმარება პირბადეების და რა თქმა უნდა კიდევ უფრო მეტად გაზრდის ბავშვებში ამ შტამის გავრცელების ალბათობა. ჩემი აზრით, ომიკრონის გავრცელებასთან ერთად გაიზრდება დატვირთვა პედიატრიული კუთხით. საქართველოში ომიკრონის შტამი თითქმის 100-მდე ადამიანს დაუდასტურდა. ლუგარის ლაბორატორია ამ დროისთვის ათეულობით საეჭვო ნიმუშს იკვლევს. ნაზალადევის რაიონში ქუთათელაძის ქუჩა 54-ის მიმდებარე ჯორჯან ვოთერ ენდ პაუერის წყალმომარაგების მაგისტრალური მილი დაზიანდა ავარიულად. შესაბამისად დღეს 21 საათიდან უკვე რამდენიმე წუთში ხვალ 4 საათამდე, ანუ 16 საათამდე წყალმომარაგება შეეზღუდება დედაქალაქის ცხოვრებთა ნაწილს. ეს არის ნაზალადევის რაიონი, ლოტკინის მთა, ხუდადოვის, დიდი ჯიხაიშის, კოკინაკის, ლომთათიძის, ნაგომარის, ზღვისუბნის კვარტლების ნაწილი, ასევე სააკაძის, დადიანის, გურამიშვილის გამზირი, წიწამურის და მიმდებარე ქუჩები. ჩეხება გლდანს, აქ მიკრორაიონების ნაწილში შეეზღუდება წყლის მიწოდება ვეკუას, გმირკურსანთა, ქერჩის, ხიზანიშვილის და მიმდებარე ქუჩებზე. სამუშაო ის მიმდინარეობისას წყალმომარაგების სრულ აღდგენამდე კომპანია მოსახლეობას წყალს ცისტერნებით მიაწვდის. სხვა თემებით შეხვდებით რეკლამის შემდეგ. რეკლამის შემდეგ უყურებთ ქრონიკას 20 საათზე. დაკვა პანდემიას სამყარომ ჯერ კიდევ არ იცის რამდენ ხანს მოუწევს მასთან ერთად ცხოვრება. ვირუსი, რომელსაც ორი წლის წინ უჩინარ მტერს უწოდებდით, უკვე საკმაოდ ხილული და კარგად ნაცნობია, თუმცა გამოწვევები არ ილევა. კოვიდი 2021 წელს მაკაბულაძის რეპორტაჟი ვნახოთ, იმედით, რომ მალე ეს უკვე წარსული იქნება. ეს რესპუბლიკური საავადმყოფოს რეანიმაციული განყოფილება, ადგილი სადაც ადამიანები ამ სიტყვის პირდაპირი მნიშვნელობით სიცოცხლისთვის იბრძვიან. აქ ყველა ერთ გუნდშია, ექიმიც და პაციენტიც. სამწუხაროდ ახალი წელი გამონაკლისი ვერ იქნება და ამ კარს იქეთ მომუშავე მედპერსონალს ისე მოუწევს ბრძოლის წინახაზზე ყოფნა, როგორც აქამდე ბოლო ორი წლის განმავლობაში. ახალწლამდე ერთი დღით ადრე გაგაცნობთ ადამიანებს, რომლებიც ჩუმად უხმაუროდ ჩვენი სიცოცხლისთვის იბრძვიან. რთულია პაციენტის დაკარგვა, რომელშიც მთელ შრომას და ენერგიას დებ. გაგიკარგა? კი, სამწუხაროდ 21 წლის გაგა დავითაძე ბრძოლის წინახაზზე სხვების მსგავსად უკვე ორი წელია დგას. ყოველდილით რესპუბლიკური საავადმყოფოს რეანიმაციულ განყოფილებაში მხოლოდ ერთი მიზნით შედის: დაჯეროს საკუთარი თავიც და პაციენტიც, რომ ისინი ერთად ამომს მოიგებენ. ძალა პირველ რიგში სიყვარული გვაძლევს, პაციენტებთან მუშაობის სიყვარული ამ ძალას. და შემდეგ კიდე ჩემს უკან მიდგას ჩემი ოჯახი, ჩემი შვილი, ჩემი მეუღლე, რომელიც ხარს მიჭერს და ჩემთან ერთად ცდილობს ამ პანდემიის დამარცხებას. 75 წლის იოსებ გადახაბაძეს აქ ყველა იცნობს, განსაკუთრებული პოპულარობით, იუმორის და კარგი ხასიათის გამოსარგებლობს. მიუხედავად იმისა, რომ უკვე ერთი თვეა კოვიდზე ბრძვის, იმედი არ დაუკარგავს, მეტიც ერთ კვირაში სახლში დაბრუნებასაც აპირებს. ადამიანისთვის ერთი სულება ყველა გამომძამთელდეს, ნორმალურად იგზოსავი და სახლში გავუშვათ ეს ხალხი. მეც მაქ ახლა დამტირდი, ერთი კვირა მაინც იქნებიოდა. ვიქნებია მე კვირას კაცო მეტი არ იყოთო. გიორგი დუნდუა თერაპიის და რეანიმაციის დეპარტამენტის ხელმძღვანელია. რამდენად რთულია ამ დახურულ კარს მიღმა ცხოვრება, ყველაზე კარგად სწორედ მანიცის. კოვიდ ომში დამარცხებულიც ბევრჯერ იყო, თუმცა უფრო მეტი გამარჯვებები ჰქონდა. გადავიდეთ ნამდვილად, გადავიღალეთ, სოფლიო გადაიღალა, მარტო საქართველოს ექიმები სოფლიო გადაიღალა. ჩვენთან განსაკუთრებით ჩანს ეს დაღლა, თუმცა შემართებას მაინც არ ყავდავთ და ვთვლით, რომ აი მიმედი თო რა დავამთავრე. ყველა ასახტა პირველი სურვილი რა არის 2020 წელს და წელს დაგვამთავრე. ესეთი სურვილები ადრე არ ქონდა.
ეს კადრები და რესპუბლიკურის ყველაზე ხმაურიანი პაციენტი ალბათ ყველას ახსოვს. ინეზა კოპალეიშვილი ქრონიკას ახლაც იმ შემართებით და ხმაურით დახვდა, რა განწყობაც იმ 47 დღის განმავლობაში ჰქონდა, როცა უხილავ მტერს ებრძოდა. სიკვდილზე გამარჯვებულ სათქმელის სხვებისთვის ბევრი აქვს. ძალიან ვიბრძოლე მე. მე რო არ მებრძოლა და ესეთი დაკავებული არ ყოფილიყავ მთლიანად ჩემი და ესე არ მინდა რა, არ მინდა რომ მოუკონდა მეთქი. ეხლა მიხარია ყველაფერი დადებითზე ფიქრობდი. არაფერი ცუდი არ მახსენდებოდა. ყველას ვიძახოდი თუ ვინმე ნაწყენი იყო ჩემზე და ამაზე. მეთქი გავალდა ყველას ჩამოული, რომ აი მაპატიონ, ვაპატიოთ ერთმანეთს. ახლა ეს ცრემლები მხოლოდ სიხარულის არის, თუმცა იყო უიმედობა და სასოწარკვეთა მაშინ, როცა ციციშვილის კლინიკაში ერთი თვის შვილი კოვიდ დიაგნოზით შეიყვანა. ორთვიანი ბრძოლის შემდეგ ნიკოლოზმა და ექიმებმა თითქმის წაგებულომში გაიმარჯვეს. მეუბნებოდნენ, ანუ გადარჩენის შანსი არ არსებობდა. ნათქვამ მიქონდათ, რომ ანუ ყველა რესურსი ამოწურული იყო, ყველა მარაგი გამოყენებული იყო და მხოლოდ ჰქონდა სასწაულის იმედი, უფლის იმედი და რასაც შეძლებდა ბავშვი, რასაც გადალახავდა. მაგრამ შეძლო ნიკოლოზმა და დაამარცხა ეს საშინელი ვერაგი და ავადება. ნიკოლოზის მსგავსად არაერთი ბავშვის ინფიცირების წყარო სამწუხარო და უცრელი ოჯახის წევრია. სამწუხაროა ისიც, რომ ქვეყანამ იმუნიზაციის მინიმალური გეგმა ვერ შეასრულა. ვაქცინაცია კი უხილავ მტერთან ბრძოლაში გადარჩენის ერთადერთ გზად რჩება. ამიტომ მომავალი წლის სურვილი ასეთია: ბევრი აცრილი მოქალაქე და შესაბამისად პანდემიის დასრულება. იდეალურ მოლოდინში და ყველაზე ოპტიმისტური პროგნოზით ჩვენ მოვახერხებთ 6 თვის შემდეგ 2022 წლის დადგომიდან 6 თვის შემდეგ საქართველოსი ვთქვათ, რომ უკვე მივახციეთ პანდემიის კონტროლს. ეს იმას ნიშნავს, რომ იქნება ასეულობით ინფიცირებული და არა ათასეულობით, როგორც ახლა, იქნება ერთეული გარდაცვლილი და არა ათეული, როგორც ახლა. ჩვენთვის მთავარია, რომ ეს კატასტროფული ციფრები, რომელიც ახლა ფიქსირდება ქვეყანაში, როგორც ინფიცირების, ისე გარდაცვალების, იყოს მინიმუმამდე დაყვანილი. მოგესალმებით ბატონო თენგი, როგორ ხართ? მოგესალმებით, მოგზაურობთ. უძლებთ. ბოლო ორი წელია მართლაც რომ ბევრს უძლებს. კოვიდ ფრონტის წინახაზზეც დაუღალავად იბრძვის. იბრძვის მხოლოდ ერთი იმედით და რწმენით, რომ 2022 წელს საქართველოს კორონავირუსს დაამარცხებს. ეს ალბათ განსაკუთრებით სარწმუნო იმ ადამიანისგან უნდა იყოს, რომელმაც უხილავი მტერი თავადვე დაამარცხა. დიახ, მე ძალიან დაღლილი ვარ, მაგრამ ამას ვერ გძლობ. და ასეა. ანუ ბრძოლას აგრძელებ. ბრძოლას ვაგრძელებ, ყველა ხედავს როგორ რანაირად ყველა თქვათ საშუალებებით მომავალ ახალ წელს. მე მინდა წინასწარ მიულოცო მოსახლეობას დამდეგი შობა ახალი წელი და გამოვთქვა რწმენა და შევპირდე, რომ მომავალ ახალ წელს ქვეყანაში ხდება გაცილებით უფრო ლაღი, გაცილებით უკეთეს მდგომარეობაში, თუ ყველა ავიცრებით, ვატარებთ პირბადეს და ვენდობით ექიმებს. ამ ექიმების უმრავლესობას ახალი წლის შეხვედრა ხვალ ისევ აქ მოუწევს. შესაბამისად მომავალი წლის სურვილებსაც აქვე ჩვენთან ერთად ჩაიფიქრებენ. ვიყვარდეს ერთმანეთი ახალი წლის ღამეს ამ გზავნილით თბილისის მოსახლეობას და სტუმრებს რესპუბლიკის მოედანზე ელის ხვალ და 6 იანვარს მუნიციპალური ტრანსპორტი უფრო დიდხანს იმუშავებს. საახალწლო აქტივობები კი 14 იანვრამდე გაგრძელდება. ეს კარები ხვალიდან დამთვალიერებლისთვის იღება პრეზიდენტი. ყველა მსურველ საახალწლოდ სპეციალურად სასახლისთვის დამზადებული ქართული ჩიჩილაკის სანახავად ეპატიჟება. ათონელის ქუჩის გამორჩეული სივრცის დათვალიერება 31 დეკემბრიდან 14 იანვრამდე იქნება შესაძლებელი. უკვე ტრადიციად იქცა ორბელიანების სასახლის მორთვა ჩიჩილაკებით. ჩიჩილაკი არის ქართული ახალი წლის სიმბოლო და მოხარული ვართ უმასპინძლოთ სასახლის ეზოში ყველა ჩვენს თანამემამულეს და ინტერესებულ პირს. ეს საახალწლო სოფლის მხოლოდ ერთი დეტალია. წელს სადღესასწაულო განწყობა ორბელიანის მოედნიდან დედაენის ბაღამდე იშლება. ამ ტერიტორიაზე გადაადგილება საფეხმავლო გზით არის შესაძლებელი, სადაც მოგზაურობისას ყველა ასაკისა და ინტერესის ადამიანისთვის ღონისძიებები თემატურად იცვლება. ორბელიანის სივრცე, სადაც ახლა ვიმყოფებით, ეს არის უფრო პატარებზე ორიენტირებული სივრცე. ჩემს უკან არის ტკბილეულის ფესტივალი, ეგრეთ წოდებული, ჯიხურებს სადაც მხოლოდ სხვადასხვა ტკბილეულს დააგემოვნებთ.
ასევე აქ არის ტრადიციული ყინულის მოედანი, აქ არის სანტას სახლი, დედაენის ბაღი არის უფრო ასე ვთქვათ ახალგაზრდული, იქ არის უფრო ინტენსიური საღამოს პროგრამა, კონცერტების სახით, იქვე გვაქვს საღამოს კინოთეატრი და რა თქმა უნდა ეს ტრადიციული უკვე გაუსინჯეთ თბილისის გემო, ეს არის სხვადასხვა მეწარმეები, რომლებიც მცირე მეწარმეები, რომელსაც ჩვენ ვაყენებთ და ისინი ეწევიან თავის პროდუქტების პოპულარიზაციას. საახალწლო გალა კონცერტი მთავარი გზავნილით მეტი სიყვარულისთვის რესპუბლიკის მოედანზე ხვალ 12 საათზე დაიწყება. ორგანიზატორები ამბობენ, რომ ეს ახალი წელი დღესასწაულის აღნიშვნის ახალ ტრადიციებს შექმნის. სამასამდე შემსრულებელი და ჯგუფი 2 საათიანი ღონისძიებისთვის ემზადებიან. ზაქარია ფალიაშვილის ოპერის ორკესტრი, იქნებიან ძალიან ბევრი გუნდები, კაპელები, ჩვენ სოლისტებთან ერთად წელს სპეციალურად ჩვენი ვარსკვლავებისთვის, ჩვენი მომღერლებისთვის ქართული მოდის სახლებმა შექმნეს 60. ჩვენ ვეცდებით, რომ აი ეს ბალანსი დავიჭიროთ ქუჩის კონცერტსა და ტელეგადაცემას შორის. დედაქალაქის მერია წელს საახალწლო ზეიმს 20 დღის განმავლობაში გამართავს. 31 დეკემბრის გარდა გალა წარმოდგენა 6 იანვარსაც იგეგმება. მერი რეკომენდაციების დაცვით მოქალაქეებს საახალწლო დღესასწაულზე ეპატიჟება. რესპუბლიკის მოედანზე გამართება გალა კონცერტი, წარმოდგენილი იქნება სხვადასხვა მომღერლების, საკმაოდ საინტერესო კონცერტი იქნება შინაარსობრივად, დარწმუნებული ვარ, იქ მოსული ადამიანები და ზოგადად მაყურებელი ისე ამონებს. 24 დეკემბერს გაიხსნა საახალწლო სოფელი ორბელიანის მოედანზე დედაენის ბაღში, რომელიც უკვე გამოირჩევა ხალხმრავლობით, ძალიან ბევრი ადამიანი სტუმრობს ამ საახალწლო სოფელს, რომელიც მართლაც ულამაზესია და შესანიშნავი გარემოა შექმნილი და კიდევ ერთხელ მინდა მიმართო დაუცილებლად მოგზანდით საახალწლო სოფელში, ვერწმუნეთ რომ ძალიან მოგეწონებათ და ისე ამონებთ იქ შექმნილი გარემოთი. ახალი წლის და შობის ღამეს მუნიციპალური ტრანსპორტი მგზავრებს უფასოდ და გახანგრძლივებული დროით ღამის საათებშიც მოემსახურება. ორგანიზატორები და ექიმები მოქალაქეებს სთხოვენ ღონისძიებებზე დასწრების შემთხვევაში არ დაუვიწყდეთ რეგულაციების დაცვა, რაზეც მათი და მათი ოჯახის წევრების სიცოცხლეა დამოკიდებული. ქრონიკა კი ტრადიციას განაგრძობს და 31 დეკემბრისთვის ყველასაგან განსხვავებულ გადაცემას გიმზადებთ. ამჯერად ჩვენი გუნდი ავტოგრაფს ესტუმრება. ქრონიკის თანამშრომლები, ჟურნალისტები, წამყვანები ნიკა წულკიძის კითხვებს უპასუხებენ. გაიგებთ უფრო მეტს იმ ადამიანების შესახებ, რომლებიც ახალ ამბებს გიყვებიან. სიურპრიზებით სავსე გადაცემაში თქვენ საყვარელ მომღერლებთან ერთად დაჟღერებულ ჟურნალისტებსაც, ამღერებულ ჟურნალისტებსაც ნახავთ ხვალ 8 საათზე ქრონიკის ავტოგრაფი. 31 დეკემბერს 12 საათზე დადგება ახალი წელი. ცოტა მიიწია იქით რა. რაღაცა ბოდიალობ ახალ. დავნა გამოტარა მან და მე. ეს პროფილი მაქვს ძირითადად, მაგრამ ტელეკომპანია. ანუ გილოცავ. მინდა და რამის ხა არ მე. ჩუდი არ თქვა რაფერი, თორემ მე მაინც მარტო შევიდა. ნავი ესე თქვა ლელაკაგულია. Imedi rules. ამ სახებს კარგად იცნობთ. ახალ ამბებს იმედის ეთერით ყოველდღიურად გიყვებიან. ახლაც იმედში შეიკრიბნენ, თუმცა არა ქრონიკის ნიუსრუმში ან სტუდიაში. ყველაზე სანდო და რეიტინგული საინფორმაციო სამსახურის გუნდი თქვენთვის ამბების სხვა რაკურსით მოსაყოლად ემზადება. არ გვაქვს უფლება რომ დავიღალოთ? თავარი შტრიხი არის ეს გუნდურობა. ყველას გვაქვს დასამახსოვრებელი რეპორტაჟები. თავიდან ბოლომდე პირდაპირ პასუხისმგებლობაზე გადის. შესაძაც რეზონანსო გახმაურებო საქმე. ზე მუშა გრძნობ ამ ხელა სიყვარულს უკვე მაყურებლის ამ ხრიდან. თავარი არის რომ საკუთარი ხელწერა ქონდეს. საინფორმაციო გამოშვება დგას რეპორტერებს. ქრონიკის სამყარო ხატია ქათაძე და ლევან ჯავახიშვილი უნდა მოგიწვიოთ. რეალური ისტორია საკუთარ თავზე მოგიყვებით. სტუდიიდან სადაც სწორედ იმ ადამიანების ისტორიები მოგვისმენია, ვინც ქვეყნის კულტურულ და სულიერ ცხოვრებაზე საკუთარი ავტოგრაფი უკვე დატოვა. ამიტომ ამ სტუდიაში სტუმრობა თითოეული ჩვენგანისთვის განსაკუთრებული პასუხისმგებლობაა. ჩვენს ჟურნალისტებს როგორც ახალგაზრდებს ასევე ცოტა უფრო გამოსვლებსაც უფრო სხვა კუთხითაც დაინახავთ და ასევე იქნება ძალიან ბევრი მუსიკალური ნომერი და მე მგონი ძალიან კარგი სანახაობა გველის. მე მგონი მართლა ჯადოს ნორის საღამო, რადგან პირველად ნიკოლოზი მე მეკითხებოდა, მე ვიყავი მისი რესპონდენტი. საინტერესო კითხვები, საინტერესო პასუხები და ყველაფერი ჩვენს შესახებ. აუცილებლად უყურეთ ავტოგრაფს 31 დეკემბერს, სულ სხვადასხვაგვარად გაგვიცნობთ. გულწრფელ პასუხებთან და კადრს მიღმა საინტერესო ისტორიებთან ერთად ჟურნალისტების სიმღერასაც მოისმენთ. დატვირთული დღეების მიუხედავად დრო რეპეტიციებისთვისაც გამოვნახეთ, რომ განსაკუთრებული წინა საახალწლო განწყობა შეგიქმნათ. გუნდურობის პრინციპი სიმღერისასაც უცვლელია.
სირთულეებს არც ამ შემთხვევაში შევუშენდით და გამორჩეული კომპოზიტორების ჰიტებს თქვენს საყვარელ მომღერლებთან ერთად შევასრულებთ. არაჩვეულებრივად გაართვეს თავი ჩვენმა მომღერლებმა, წამყვანებმა, არ ველოდით ნამდვილად და მე ძალიან დიდი იმედი მაქვს, რომ ძალიან ისიამოვნებს ჩვენი მსმენელი. აღფრთოვანებული ვარ ჩვენი ჟურნალისტების ვოკალური მონაცემებით. ძალიან კარგად გაართვეს თავი და დიდი მადლობა მათ და დიდი მადლობა ტელემეს. ძალიან კარგი ნომრები გაკეთდა. პროფესიული თვალსაზრისითაც როს შევხედოთ, ძალიან გაკვირვებული ვიყავი მეც, იმდენად კარგად გამოვიდა ყველაფერი. შესრულდება შესანიშნავი კომპოზიტორების ნაწარმოებები, როგორიც არის დავით თორაძის ფოსტალიონის სიმღერა, გია ყანჩელის კომპოზიცია ფილმიდან ინტერვიუ პირად საკითხებზე, ნატო გელაშვილის ისევ ღამე, ზურამ ჟავიას დეკემბერი და აი საფინალო საახალწლო სიმღერა მეკუთვნის მე. არაჩვეულებრივად მღერიან და ძალიან კარგი პროფესიონალიზმი აჩვენეს ამაშიც თქვენმა ჟურნალისტებმა და გულითადაც მიხარია და გულოთ საუყელას. თქვენთვის კარგად ნაცნობი ყველა ეს ხმა, ყოველდღე მნიშვნელოვან ამბებს რომ გიყვებათ, ახალი წლის ღამეს განსხვავებულად დაჟღერდება. ჩვენმა ნომერმა ნამდვილი დღესასწაული მოახდინა ამ სცენაზე. მე ძალიან კმაყოფილი ვარ, შეიძლება ვიცი აქტორი ვარ, მაგრამ მგონია რომ მაყურებელსაც ძალიან მოეწონება და საახალწლო განწყობასაც შეგვიფრთის ჩვენს, მე მგონი მაყურებელსაც გადაედება ეს ჩვენი განწყობა. გვაქვს პატივი შევასრულოთ გადასარევი სიმღერა ყველასთვის საყვარელი, ასე რომ მგონია რომ აუცილებლად უნდა უყუროთ 31 წელი ქრონიკას. ჩვენ მოვირგეთ, ასე ვთქვათ, მიკროფონები როგორც მომღერლებმა და არა როგორც წამყვანებმა და ჟურნალისტებმა. თვითონ სიმღერა არის ისეთი, რომელიც ყოველთვის იწვევს რაღაცა ემოციებს. თან ლევანთან ერთად მღერი ამას და ეს კიდე ცალკე მომენტია, იმიტომ რომ რაღაც სხვა სიმი არის, სხვა ფერია. გადაივისეს ანტონი, მიგუშდება მგერში. საახალწლო ქრონიკა განსხვავებული ამჯერად ავტოგრაფის გუნდის დახმარებით იქნება. ტრადიციას საფუძველი ერთი წლის წინ ჩაეყარა. შევეცადეთ, რომ ყოფილიყო უფრო გულწრფელი და გაგვეცნო ის ადამიანები, რომელსაც ყოველდღე ხედავს მაყურებელი ეკრანზე და არაფერი გარდა მათი პროფესიული საქმიანობისა არ იცის მათ შესახებ. გვინდა 2022-ში რაც შეიძლება ბევრი კარგი ამბავი მოგიყვეთ. ყველას მეტი მიზეზი გქონდეს ღიმილისთვის. ამ სურვილებით შევხვდებით წლის ბოლო მთავარ გამოშვებაში. 31 დეკემბერს ქრონიკის გუნდი საკუთარ ავტოგრაფს დაკიტობებთ. ასე რომ შევხვდებით ხვალ საღამოს 8-ზე, დღის ყველა ამბავს ნახავთ ტრადიციულად ვებ-გვერდზე იმედი ნიუს სერტიფიკატში და ასევე ტრადიციულად სპორტის სიახლეები დიმა ობულაძის განახლებას.